აფხაზეთის დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით და საქართველოს საპატრიარქოს ჩართულობით საზეიმო ღონისძიება გაიმართა. ღონისძიება სამების საკათედრო ტაძრის ეზოში, წმინდა სიმონ კანანელის სახელობის მშენებარე ბაზილიკის მიმდებარედ გაიმართა, რომლის ფარგლებშიც მოეწყო აფხაზეთიდან დროებით დევნილი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა. აფხაზეთობის ფარგლებში ჩატარებულმა ღონისძიებამ კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ როგორ გვიყვარს აფხაზეთი, აფხაზეთი ჩვენს გულებშია და მე მინდა რომ დღევანდელი დღე მივულოცო ჩვენს დროებით დევნილ მოსახლეობას და ასევე ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს. 32 წელია უკვე აფხაზეთობას ვზეიმობთ. ეს არის ზეიმი ცოტა ცრემლებიც ახლავს ყოველთვის ამას, იმიტომ რომ უსამართლობა მოხდა. ჩვენთვის ეს არის ტკივილი, ეს არის გული, ეს არის მომავლის ხედვა და ვფიქრობ, რომ ერთობით ლოცვით არც დაგვავიწყდება აფხაზეთი და შევხვდებით ერთმანეთს. 2025 წლის აფხაზეთობა არის ძალიან განსხვავებული. ჩემი კალიგრაფიული ნამუშევარი მიუძღვენ დღევანდელ დღეს და მადლობა ძალიან დიდი ამ შესაძლებლობისთვის.